გამარჯობა, გამარჯობა. როგორ დანდებით, როგორ ხართ? მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. დიდი პატივისცემით მე მინდა კიდევ ერთი დაგიდასწრო ჩვენი პატივისცემა. აქ ცხოვრების მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. დამატებითია, თქვათ, ხარდაჭერა გამოგიცხადოთ. ვიტ კიდევ ერთ კონფესიული და იყო დაახლოებით დაიწყეთ თქო 6 ტონი 6000 ტონი და ახლა უკვე დაახლოებით კონფესიული გრაფიკოცია მაჩორის ყველა ასპექტი პერლა რომელი თვითონი ფაროზი მოგორი მოსავალს გამოყენებით საფტაქშირში დასახლებულია 1300-მდე ადამიანი, არის საკმაოდ დიდი დამსაქმებელი საწარმო, პრაქტიკულად ერთადერთი საწარმო, რომელიც ქართულ ნახშირს მოიპოვებს და ეს არის მნიშვნელოვანი წარმოება. ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ახალი მენეჯმენტის მოსვლის შემდეგ მართლაც და ჩვენი კონტროლის ქვეშ, ასე ვთქვათ, გაუმჯობესდა შრომის პირობები, უბედური შემთხვევების რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ზოგადად უსაფრთხოებას. გაუმჯობესდა ხელფასების საშუალო ხელფასი მეშახტის 50% და მეტით გაიზარდა, მაგრამ დღეს კიდევ დამატებით დავალებები მივიღეთ იმისთვის, რომ უფრო გაუმჯობესდეს მეშახტეების ყოფა. საუბარი არის იმაზე, რომ მოეწყო სპეციალური მულტიფუნქციური ცენტრი, სამედიცინო ცენტრი, ასევე საწარმოს სიახლოვეს და ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ამაში და აუცილებლობის შემთხვევაში შენობას მიწას გადავცემთ მუნიციპალიტეტს სწორედ ამ მიზნით. მნიშვნელოვანი დავალებები ასევე მივიღეთ ტყიბულის, როგორც ტურისტული ცენტრის განვითარების თვალსაზრისით. აქ არის შესანიშნავი კურორტი 1500 მეტრზე ზღვის დონიდან, ეს არის ცხრაჯვარი ისტორიული, სადაც უძველესი სალოცავია, უძველესი მღვიმე არის, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ აქაც საბაგირო მოეწყოს და ეს დავალება მივიღეთ. მეშახტეები აყენებენ საკითხ საპენსიო ასაკის დაწევასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მართლაც ძიმე შრომითი პირობებია. არსებობს ამის პრეცედენტები მთელ მსოფლიოში, როდესაც საქმე ეხება მაღაროელს, მეშახტეს და პრემიერ-მინისტრმა მოგცა დავალება ჩვენ და ჯანდაცვის სამინისტროს, რომ განვიხილოთ ეს საკითხი და მიიღოთ დადებითი გადაწყვეტილება.